სააფთიაქო ქსელი ლურჯი ჯვარი უკვე ქუთაისშია. ლურჯი ჯვარი ინდივიდუალური აფთიაქების გაერთიანებაა, რომლებსაც ისეთი საერთო ღირებულებები აქვთ, როგორიცაა მომხმარებელზე ზრუნვა, მაღალი ხარისხის პროდუქცია და ხელმისაწვდომი ფასი. ქსელი მოქალაქეებს მედიკამენტებზე, თავის მოვლის საშუალებებსა და საბავშვო პროდუქციაზე ფართო არჩევანს თავაზობს. ქუთაისში ლურჯი ჯვრის სააფთიაქო ქსელი შემდეგ ლოკაციებზეა: ნიკიას მეორე შესახვევი 10B, თაბუკაშვილის ქუჩა ნომერი 119, ავტომშენებლის ქუჩა ნომერი 3, ასევე სოფელ ვარციხის, რიონისა და ზეინდარის მოსახლეობას ექნებათ შესაძლებლობა ლურჯი ჯვრის აფთიაქებს ესტუმრონ. ჩვენ ვყოფებით ახლა ნიკიას ქუჩაზე არსებულ ლურჯი ჯვრის ფილიალში. ჩვენი ფილიალი ისევე როგორც ნიკია დანარჩენი სხვა ყველა საქართველოს მასშტაბით არსებული ფილიალები ემსახურება საქართველოში არსებულ ყველა სადაზღვევო კომპანიას, ასევე გვაქვს მერიის დაფინანსებები, ქრონიკული მედიკამენტების პროგრამა და ამომწურავად შეგვიძლია მივაქციოთ ნებისმიერ მოსულ მომხმარებელს ყურადღება. ფართო არჩევანი გვაქვს, რა თქმა უნდა, მედიკამენტების, ასევე პარაფარმაციის, გვაქვს ფასდაკლების დღეები, რაზედაც მომხმარებლები ძალიან კმაყოფილნი არიან. საკმაოდ კარგი ფასდაკლებები გვაქვს სამშაბათი, ოთხშაბათი და პარასკევი. ჩვენთან დაგვხვდებათ სრული ასორტიმენტი ფასდაკლების გარეშეც ხელმისაწვდომი ფასები გვაქვს. საფთიაქო ქსელის ლურჯი ჯვრის ნებისმიერ ფილიალში მისული მომხმარებელი მაღალი სტანდარტის მომსახურეობის სერვისს მიიღებს. საჭიროების შემთხვევაში კი მათ ფარმაცევტები მაღალკვალიფიციურ კონსულტაციას გაუწევენ. საკმაოდ დაბალი ფასები არის ამ აფთიაქში, ასევე ძალიან კარგი პერსონალი ყავთ, რომელიც ანუ ნებისმიერ რამეში გეხმარებიან, რაც გჭირდება არჩევაში და ძალიან კომფორტული არის ჩემთვის აქ ყიდვა. კიდევ ამიტომ ვაკეთებ ამ აფთიაქზე არჩევანს, რომ ძალიან მრავალფეროვანი არჩევანი არის, ანუ ნებისმიერი კუთხით, ნებისმიერ სექციაში ეს საბავშვო იქნება, დიდისთვის იქნება, მედიკამენტები თუ ასე შემდეგ. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ აფთიაქით ნამდვილად. მე ამ უბანში ვცხოვრობ და ძალიან ვენდობი. შემოვდივარ, მომსახურეობა ძალიან კარგი არის, ფართო არჩევანი არის და რა ვიცი, რაც კი გჭირდება და მომსახურეობა არის თუ რამე არის, რა ვიცი, ძალიან გვეხმარებიან გოგოებიც და ეს აფთიაქი ძალიან კმაყოფილები ვართ. ქუთაისის გარდა აფთიაქებს ლურჯი ჯვრის ლოგოთი საქართველოს ყველა კუთხეში შეხვდებით. ქსელი განაგრძობს ზრდას და ერთგულია მისი ფასეულობების, რომლის მთავარი მიზანი მომხმარებლის კმაყოფილებაა. მეტი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ ლურჯი ჯვრის Facebook გვერდზე წვიოთ.